მართალია უკვე რამდენი წელიწადი გავიდა რა, რაც ილია ჭავჭავაძე აღარ არის და რაღაცა, მაგრამ ის დაშორებულია, მაგრამ ის შორეთის სიახლოვეს ჩვენ ეხლაც ვგრძნობთ ყველაფერს. ანუ ის მაშინდელი გამოთქმული აზრები დღესაც აქტუალურია, მე ზუსტად მაგას უსვამ ხაზს, რომ რაც მაშინ თქვა და ჩამოაყალიბა, დღესაც ისევ აქტუალურია ჩვენთვის, როგორც მაშინ, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ შემოვიტანთ დაუშვათ იმ ტექნოლოგიებს, არ გავითვალისწინებთ იმ კონკურენტებს, რომლებიც მსოფლიო მასშტაბით არსებობენ, ჩვენ ვერ შევძლებთ რამე სერიოზული წარმატების მიღწევას და ეს არის აუცილებელი. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ დღეს ჩვენთან საქართველოში არის რამდენიმე კომპანია, არაერთი კომპანია, არ ვიცი ზუსტად, რომლებიც წარმატებით გადიან მსოფლიო ბაზარზე და ღვინოს ყიდიან ამერიკაში, იაპონიაში, რა ვიცი, სხვა ქვეყნებში, ასე რომ თუ ამაში დაუშვათ წარმატებული იქნებიან, ეს მხოლოდ გაახარებდა ილიას.